Salve, მეგობრებო, მოგესალმებით. Gatevzva დავაბრუნეთ. დავაბრუნეთ რა, просто ცოტა დააგვიანდა ეს წინათვის ვალია. Და ხვალანზეგ შემოთავაზებთ ამ თვის გათევზვას. Просто ხო ხდებით, ძალიან ბევრი საქმე იყო რა, მართლა ენ რაოდენობით საქმე იყო. შეგახსენებთ არხის გენერალური სპონსორი კონტენტის წარმდგენია აჯარაბეთი. მაგარი დერსკი ჭიქარი, ეს ღია პოდკასტის ჭიქარი, ეგ ღია პოდკასტზე რომ მოხოთ იგვიბაზოთ. ვიბაზოთ რა, ჩემი ფეხები არ ვიცი, მაგრამ კაი, ლეგენდა კაცი მყავს, უკვე სახში მოდის იმენა. გათევზვაში კი არა, სახში ჩუსტებით მოძრაობს და რაღაცეები. იბეშ მე ვარ ჩუსტებით, მეცა. კენი დაკაცობები. Так, გოჩესა, იგივე ალუკარდა არის აქ. გადაწყვიტეთ რომ ორივე ეპიზოდი ისევ შინაურულად მივცხოთ. და ძალიან კარგი გეგმებია, გათევზვა რა ფორმატად უნდა გადაკეთდეს უახლოეს მომავალში. და მაგას მალე შემოგთავაზებთ. მანამდე კი კეთილების სიას დავაფარებთ ახლა ერთმანეთს. გააკშვით კეთილი? აბა რა. ხო, კაი, ჯეირანი? მოდი. ნაო, საგებული იწყებს, ხო? თავისთავად. ჯე ი რა ნი. სუამი თვაგები. ნაზი არა ხარ, და მაგრამ დაიჭრის. შეგახსენებთ თევზი ნახვიზე გავუშვით, იმიტომ რომ დავიღალე ამ თევზის ქონის მოშორების სახიდან. თევზი გათევზოთ, პროექტს ქვია, აუცილებელი კი არა თევზი ურახუნო. თევზის ფორმის შალაბანები იქნება დღეს. გაწკლიპურდები. გაწკლიპურდები. კი, აი თავის დროს მეფიქრა, ბლედ. შეგე თევზის ხარჯი არ მექნებოდა. ხოხტე მაგარი როგორც სუნიც არ აგივიდოდა. სუნიც არ ამევიდოდა. დავაი, ზათახარ. აბა რა, ვიწყებ ხო? აა, დავა, დაიწყე. კაი. შენ თუ იცი რატომ აქვს ობოლ ნიკუშას ცალი ხელი? ობოლ ნიკუშას ცალი ხელი, ორა ბოროტება იქნება რატო? მამის ხელი აქვს. ქართულ ამბანში არის აი ია. ხო? ვიცი. და მექსიკურში რა არის ხო? ვიცი. აი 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 აი. მექსიკას მოკითხვა. არტისტობა ქშელის რა. თორშუტკა კვერცხობა იყო ბაზარი არა. რა ხდება, როდესაც საქართველოს მოსახლეობის უიღბლოთა სიაში ტოპ 300 ადამიანში შედიხარ? ნუ რა რთული ფორმულირებაა. როგორ წარმოვიდგინო ახლა ეს? ხო, რა ხდება? პატათედიაშვილი გთხნავს. ატა მოკითხვა. აი მე. იცი რამდენი წლისაა პატა თედიაშვილი? 1095. ხო, მათემატიკაში და დასუსტავს. ეგრე დათვალა მაგდენისა. 2000. ნიტო მაგდენის. კაი. ერორებს უყრის მე. რავნაც ვიდივართ 2000. რა უთხრა ჩერნობილელმა დედამ ვაჟს, როდესაც მისი ორსულობის შესახებ გაიგო? ვაჟს? ვაჟს, როცა მისი ორსულობის შესახებ გაიგო. ჩერნობილში ხდება. ხო, რა უთხრა. ყლესენ კიდეა. რაღაც ეგეთ ბავშვებში ხდება, მაგრამ სად ეგეთ ფორმულირება არის? მაგრამ კაი, ჯანდა მას. არით დაეკიდა 80 წლის ექსტრემალი ქალი მთაზე, როცა თოკი ჩაუტყა. ძუძუებით. ბალე, რატომ? კალბატონ მოკითხო. რა გააკეთა მომავალ თაობაზე მზრუნველმა პედოფილმა სექსის მერე? რაგაკეთე. სიგარეტი მარტო მოწია. ზრუნავს მომ არაფუჭებს ბავშვებს მიხდი. ბავშვი ცუდია. ოიმენა ძაკა. თა ხო ცუდია. თა ზრუნავს რა. ზრუნ არა. ვერ დაუკარგა. ხო, რა. ვერ დაუკარგა. როგორ უნდა მივხვდეთ, რომ გვერდით ოთახში მისტერ ვალენტინი ტარდება, იცი? ლეები გესმის? არა, ფეხისუნი. აა, ძეს გოგო. მართლა კაი. ყველას გვაქვს ხოლმე ფეხზე სუნდა იგივე და. ხდება ხომ? ეგეც. შენ თუ იცი, აა, რას აკეთებს გლობოს კურიერი პანაშვიდზე? გლობოს კურიერი პანაშვიდზე რას აკეთებს? ხო. რას აკეთებს? გლობოს. იცი რა არის, ნამდვილი შრომის მოყარეობა? დაბა. როცა დაგდებული ყლით მოტყნავ ქალს. ხო, ძრო? კაი, კაი, კაი. კარგი. შენ თუ იცი რას აკეთებს ყრუმუნჯი, რომელსაც საჩვენებელი თითი აკლია? ყრუმუნჯი აღონ საჩვენებელი თითი აკლია. თლიფინებს? ბლუყუნებს. ხო. ლოგიკური იყო. იცი რა აჩუქა ჩათლახმა მამამ თავის ცალხელა შვილს? ლახტი. ოი, ხო, თათმანეს უფრო. ნუ არც იქნებოდა ისეთ ურიგო საჩუქარი. დავაი. კაი. რა ინგრედიენტებით მოამზადა დიანა ფურცკაია იხვის სტეიკი აზიური კიტრის სალათის გარნირით? იხვის სოუსი აზიური კიტრის სალათის გარნირით. დაახლოებით.
საიტაცვის რა რა რაც ხელში მოხდა. აკეი. ეგრე დატას ხე. კი ბატონო, კაი. რა საერთო აქვს ალკოჰოლიკს და პედოფილ ნეკროფილს? ура მაგარი დუეტი არ ვიცი პიზდაცი ამბავე არც ერთი არ ამბობს ვარ 12 წლის ჩაციებულზე მაგარი ბოროტი კამანდა ხართ ვიცეს მომრავებ მომაზონ ცე ჩემი არ არის კაია კაია მაგარი ბოროტი ხორობა ოკეი კაი რატო ვერ კერავდა სტივენ ჰოკინგი გოგოებს იცი კაი შეგულ მაგის ვერ გავდა რა იქნა დიანა ვორცკაია გათევზვის და რეაქტებისას იცი? სასაცილო ვერაფერი ვერ დაინახა. აიღო. კი. რატო მასტურბირებს ყრუმუნჯი გოგო მარტო მარცხენა ხელით? მარტო მარცხენათ. რატო? მეორე ხელით ქნეს ის. სად გადაიხადეს ქორწილი ნეკროფილმა და მისმა საცოლემ? ბლად. სად? კელეხში. ყურა ცუდია. შენ თუ იცი რა განსხვავება კადიროვს და მაიმუნს შორის? არ ვიცი. მაიმუნი ყლეკი არა პუტინის გამოსვლაზე რო იტიროს. არა. მაიმუნსაც თავმოყარეობა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა უთხრა რასისტმა ყრუმუნჯმა შავკანიანს? ვერაფერი. ესეთი ბოროტი ხუმრობები იყო. კაი, მოდი, ხუთი შენი იყოს, ხუთი ჩემი იყოს. როგორც წყვეც ბოროტი გათევზვა გამოვიდა. შეხედე სხვანაირად არიქეოდა. მადლობა ხუმრობებისათვის. ვინც მომაწოდეთ ჯოჯოხეთში გაქვთ უეჭველი პატარა კუთხე თქვენთვის გამზადებული, რო იცოდეთ, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა დახმარებისათვის. დაიცხებ თუ დაიწყო? კაი, დაიწყე. კრიპტოს გარდაიცი ვაფშე? ესე ხო არის. ესე ხო, არის ეს რაღაცა ნაბოზარინავარო ტიტული. არა, ნახე ამ ხელათითები. რომ ხედავთ ნავარჯიშა, კაი მეში მაგაი და ნახე ტიტები. так, это раз, это мазецами, это три, а 4 და არა, საიტამა панჩი. 5. давай. тарара тарара. ура, сюда დაიწყო. давай, აქ ბენიჰილის ნაბოზარი მუსიკა არის ნეტა? რამეს დავალე? მეტალიდან. ხო, რამეს დავალე, ხო, დავალე. მერტო ჩემო. აა, გამახსენდა. აა, დამავიწყდა. ისე გამახსენდა. ისე, ო ბიჭო, ეს უფრო მრტალია, ხო იცი? ხო? მაგარი თევზის დებილი დედავა. ეს საფეთს წაი, სადა ხო? ეს წარ ეს გულში და წენად გრჩება, ცვიჭ, პატარა ნაწყენი ხარ. მადლობა რომ მოხვედი, რა. მადლობა. მაინც არ დაწახო, ეხლა ჩვენ დავისვენებ და კიდე ერთს გადავიღებთ. აა, შემდეგი კარგი ხუმრობებით. მადლობა ჩვენთან ერთად იყავით. კიდე ერთხელ შეგახსენებთ. გათევზვა ლეგენდად დარჩება, მაგრამ მალე ფორმატ შეიცვლის და ბევრად გათევზვა აღარ ერქვა. მომეთ ფორმატს რა თქმა უნდა. უბრალოდ ჩავანაცვლებ, ხო ეგრე გამიწვია. მაგრამ სხვათა შორის ბევრი ეთქო და ამ ფორმატს. ხო, კი, კი, კი. აი, ნამიოქს მოგცემთ რა. აა, ნამიოქი. აი ასოციაციურ ნამიოკებს PVP წარმოიდგინეთ და როუსტი. ან ნამიოკი კი არა, აგიხსნათ რა. ვერა. უბრალოდ გითხრათ რა კონტენტი. საერთოდ ვერავინ ვერ მიხო რა ვთქვი. ერთი წესები არ უთქვამს. ერთი წესები არ უთქვამს, მაგრამ მაგასაც მალე ნახავთ. მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. გემშთობებით რამდენიმე დღით, ან ხვალინდელი, ეს იყო მაისისა, ეხა იქნება ივნისისა. რა ვიცი, შეგახსენებთ არხის გენერალური სპონსორი კონტენტი სადგენია adjarabet. გახლავთ და ტრადიციულად სულ ყველას გაკოცეთ ისერში.